სკოდის აგამოძიება მოქმედებებით თბილისის სკოლებსა და სავაჭრო ცენტრებში მოსოლდნელ თავდასხმასთან დაკავშირებით მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით სპეციალური კონტრტერორისტული ღონისძიების შედეგად რაიმე სახის ასაფეთქებელი ნივთიერება ან მოწყობილობა არ აღმოუჩენიათ. შეგახსენებთ, რომ მუქარის შემცველი ინფორმაცია ტელეგრამ არხზე ღამით გავრცელდა. ცრუ შეტყობინებების საქმის დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში მარიამ სეთურიძე გაგვაცნობს. მარიამ, გისმენთ. Liza, 98 საჯარო სკოლა ერთ-ერთია იმ სკოლებიდან, სადაც გუშინ მთელი ღამის განმავლობაში სახელმწიფო უსაფრთხოების თანამშრომლები ოპერატიულ საგამოძიებო სამუშაოებს ახორციელებდნენ. აღნიშნულის მიზეზი კი იყო გუშინ ტელეგრამის ერთ-ერთი რუსულენოვანი არხის მიერ გავრცელებული მუქარი შინაარსის განცხადება, სადაც საუბარი იყო, რომ მოხდებოდა შეიარაღებული თავდასხმა სკოლებსა და სავაჭრო ცენტრებზე და ერთ-ერთი სკოლა და ასევე ხელებული იყო ის სკოლა, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. როგორც 98 საჯარო სკოლის დირექტორი აცხადებს, აქ გუშინ გვიან ღამით მალევე გამოჩნდნენ სამართალდამცავები, დაიწყო ტერიტორიის შესწავლა. მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო სამუშაოები, თუმცა რაიმე ტიპის ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოჩენილი არ არის და შესაბამისად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ შეტყობინება არის ცრუ. რაც შეეხება სკოლის დირექტორს, ის ამბობს, რომ დღეს დილიდან ჩვეულ რეჟიმში განახლდა სკოლაში სასწავლო პროცესი, თუმცა მიუხედავად ამისა დასწრება არის საკმაოდ დაბალი, რადგანაც მშობლებმა, რომლებსაც ჩვენც ვესაუბრეთ, განაცხადეს, რომ უსაფრთხოებიდან გამომდინარე თავი შეიკავეს ბავშვების სკოლაში მოყვანისგან. გუშინ მივიღეთ ინფორმაცია, უბრალოდ სრული ინფორმაცია მე არ მაქვს, ვარ ფლობ, ამიტომ ზუსტად ვერ გეტყვით ვერაფერს. გაგვაფრთხილეს, რომ ბავშვები უბრალოდ არ მოგვიყვანა, ამიტომ რომ საფრთხის წინაშე ვიყავით. უბრალოდ ბავშვები არ მოვიყვანით ხე სკოლაში, გვეშინოდა, რომ რამე საფრთხის წინაშე არიან. ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით თავდაპირველად მივიღეთ კლასის თამრიგებლის მხრიდან, რომელსაც საკუთარმა მოსწავლემ გაუგზავნა ის სკრინები, ცნობილი სკრინები. შემდეგ ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, გადავეცით მანდატური სამსახურს, სკოლის რესურსცენტრს, მივაწოდეთ ინფორმაცია და დაიწყო შესაბამისი დაუყოვნებლივი რეაგირება, განხორციელდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან. დაგვიკავშირდნენ და ძალიან მალე მოხდა სკოლის დათვალიერება, შემოწმება. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები და სიტუაცია გვაქვს 7 წყნარი უსაფრთხო გარემო ახლა სკოლაში და რა თქმა უნდა სასწავლო პროცესი არის განახლებული. ნამდვილად უსაფრთხოა სკოლაში მოსწავლეების მიღება. ჩვენ ყველანი სკოლაში ვართ, მუშაობთ, არანაირი პრობლემა სკოლაში ნამდვილად არ არის, ასე რომ მშობლებს თავისუფლად შეუძლიათ მოიყვანონ სკოლაში თავიანთი შვილები. გვაქვს გამორჩეული და განსხვავებული შემთხვევა მოსწავლეთა რაოდენობასთან დაკავშირებით, თუმცა სასწავლო პროცესი არ გაჩერებულა. როგორც ხედავთ, 98 საჯარო სკოლაში, როგორც სხვა სკოლებში, სიმშვიდეა, სასწავლო პროცესი მიმდინარეობს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, დასწრება არის საკმაოდ დაბალი. აქ ამდრომდე რჩება საპატრულო პოლიციის ერთი ეკიპაჟი, რომელიც სიტუაციას აკონტროლებს, თუმცა განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ სასწავლო პროცესი არც ერთი წუთით არ შეჩერებულა და ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. მადლობა, მარიამ. მარიამ სეთურიძე იყო პირდაპირ ეთერში.